მე შემოწმებული ვარ ალკოტესტზე. დავბრძანდით, ნარკოტესტზე უნდა შეგო. გამორთით კამერა. რა არა, არ შეიძლება რომ ჩართული მქონდეს კამერა. დავბრძანდი რა. კამერა გამორთით ბატონო. ნარკოტესტზე უნდა შეგამოწმოთ. შენ არ მამას არა ნარკოტესტზე უნდა შეგამოწმოთ. კი, შემამოწმეთ. კი, სრულიად. უარზე ხო არა? არა. კი ბატონო, ცოტა ხანი გამორთეთ. და რა, ხო შეიძლება ჩართული მქონდეს. კი ბატონო, მქონდეთ ჩართული. ხო. გამარჯობა. ვაჟა ვარ თიგიშვილი რაიონის განყოფილების უფროსი. დიახ. თქვენი სახელი? დავით ჩხეიძე. ბატონო დავით, ნარკოტესტზე უნდა შეგამოწმოთ. კი ბატონო. თქვენ ხვალ გავხსნით. მიგეშინია რა? ნუ ნერვიულებთ ბავშვებო. უყურე რას უკეთებ. რა ხდება? ყველა მას არაფერი სამეგრელო ამაში არ არის. ენა დაატრიალეთ პირში კარგად და სამჯერ უნდა ჩამოგივსით. მოწიო პირი. კარგი, დაგველოდეთ 10 წუთის განმავლობაში. საღამო მშვიდობის, რო არ ინერვიულოთ გეტყვით ორი სიტყვით. აქციიდან წამოვედით, ნინომ და ბავშვებმა გამომიარეს და ჩავისვი ტატო ალავერდაშვილი. ტატო ალავერდაშვილი ჩავისვი ჩვენი მეგობარი იქიდან, გამოვყვა სამი ეკიპაჟი, ტატო დააკავეს. და მე ალკოტესტი ჩამიტარეს ჯერ, არ აღმომაჩნდა ალკოჰოლი და ეხლა მეუბნებიან, რომ არ ნარკოტიკულ ტესტს ამოწმებენ, ამიღეს სინჯი და ველოდები უკვე თითქმის ნახევარი საათია მოკლედ. გამარჯობა. გამარჯობა. მოკლედ, ნარკოტესტზე დაგეგმეთ დადებით. ტყუილია ეგო. ა? დადებით. ტყუილია, მე არასდროს არანაირი ნარკოტიკი გადავიდეთ ნარკოლოგიურ შედეგს. კი ბატონო, არასდროს ნუ ნერვიულობთ ბავშვებო. არასდროს არ მიმიღია არანაირი ნარკოტიკული საშუალება, ეს არის ტყუილი. კი ბატონო. ეს არის ტყუილი. მოდი აქეთ გადმოვიდეთ, ჯობია რა. ისეთ რა არის, ბავშვებს ეშინია და გამომყევით და სახლიდან გამოგყვებით. თქვენ მეორე ხო? ჩემ მეუღლეს აქვთ იმათ. ბატონო? აქ დავბრძანდე რა ვქნა? არა, თქვენი მეუღლე იქით გადაიწიეთ რა თქვენ ხო შეიძლება დაიწიეთ. იცით რა არის, უბრალოდ არასდროს არ მიმიღია არანაირი ნარკოტიკული საშუალება. წავიდეთ და თქვენ ნარკოტესტზე არ კი ბატონო. რა პრობლემაა? არ ინერვიულოთ ბავშვებო, არ ინერვიულოთ არაფერზე. მოდი კაკო. არ ინერვიულოთ. არ ინერვიულოთ, არაფერი არ მიჭირს. შენ არ ინერვიულო। მართლა არ გეუნები, არაფერზე არ ინერვიულო, გეუნები დამიჯერე რა. თქვენ ინერვიულობთ გადაწყვეტით. ნარკოლოგიურში მაგ ტელეფონი უნდა გამოხადოთ. რატო უნდა გამო? კი. აი, წამობრძანდით მეგობარო. ლაივი ჩავსვავ. არასდროს არ მიმიღია ნარკოტიკული საშუალება. კარგად აკრავს უკაცრავად? არა, ეს რა არის ეხა ეს? ტესტიც არასწორად დაუღირეთ. ტესტი ადგილზე რატო არ გაკეთდა აქ? არა, ტესტი ხო წაიღეთ თქვენ. კი, ლაივში ვნახეთ. არა, რას ქვია, წესით და რიგით აქვე უნდა გაკეთდეს. მოქალაქესთან უნდა გაკეთდეს. ტესტი წაღებული იყო. ფაქტია, ეს გადაღებულიცაა ყველაფერი. არა, რა არის ეს ეხა, რა ხდება მართლა რა? რატო უნდა გამოვყევ? რავი, მანქანაში როგორ ჩავსვავ, ლაივი ჩავსვავ. სად გადაგყავთ უკაცრავად? სად? ტერიტორიულად სად? ჩვენც გამოგვყვებით. ტერიტორიულად სად მიდიხარ? სად მიდიხართ ტერიტორიულად? თქვენ ვერ უთხოვთ ნარკოლოგიური არა, ეზოში გას არ არის საჭირო რა. არა, ეზოში შემოვალთ, უბრალოდ ეს რა უბედურება არის? ორ მცირეწლოვან შვილთან ერთად. არა, ეს რაღაცა ის არის. ახალი ის არის. კაი. ეს არის სამართალი. კაი, წავედით, ეს სამართლის საქმე ჩემოგიტრიალდებათ, ხალხო, რა მოგივიდა? კაი, წავედით. წამოდით. ციხეში ჩავდებით ყველანი. ეგ ხო დროის ამბავია, დროის.